სალმუნი 142 ხოტბა დავითისა აღგამაღლებ შენ ღმერთო ჩემო მეფეო და ვაკურთხებ შენს სახელს უკუნითი უკუნისამდე ყოველდღე გაკურთხებ შენ და ვადიდებ შენს სახელს უკუნითი უკუნისამდე დიდია უფალი და ქებულია ფრიად და მისი სიდიადე მიუწვდომელია თაობა თაობას უქებს შენს საქმეებს და შენს სიძლიერეზე მოუთხრობენ შენი მშვენების სიდიადესა და ბრწყინვალებაზე შენს საოცარ საქმეებზე ვილაპარაკებ შენთა საშიშროებათა სიძლიერე სიტყვიან ხოლო მე შენს სიდიადეზე ვილაპარაკებ ხსენებას შენი მრავალი სიკეთისას გამოთქვამენ და შენს სიმართლეს უმღერებენ გულმოწყალე და შემბრალია უფალი სულ გრძელი და დიდად მოწყალე კარგია უფალი ყველას მიმართ და მისი წყალობაა ყველა მის ნამოქმედარზე გადიდებდეს შენ უფალო ყველა შენი ნამოქმედარი და შენი წმიდანები გადიდებენ შენ შენი მეფობის დიდებას იტყვიან და შენ სიძლიერეზე ილაპარაკებენ რათა აცნობონ ადამის ძეთ შენი სიძლიერე და ბრწყინვალე დიდება შენი მეფობისა შენი მეფობა მეფობაა ყველა საუკუნისა და შენი ბატონობა თაობებში უფალი შემწია ყველა დაცემულისა და გამართავი ყველა წელში მოხრილისა ყველა თვალები შენ შემოგცქერიან და შენაძლევ მათ საზრდოს თავის დროზე აღაპყრობ შენს ხელს და დააკმაყოფილებ ყოველ სულდგმულს მართალია უფალი ყველა თავის გზაზე და მოწყალია ყველა თავის საქმეში ახლოა უფალი ყველა მის მლოცველთან ყოველთან ვინც მას მოუხმობს ჭეშმარიტებით მის მოშიშთა სურვილს შეასრულებს და მათ ღაღადის მოისმენს და უშველის მათ იცავს უფალი ყველა მის მოყვარულს და ყველა ბოროტს მოსპობს ხოტბა სუფლისას ილაპარაკებს პირი ჩემი და აქებს ყოველი ხორციელი მის წმიდა სახელს უკუნითი უკუნისამდე.